Албис сагада сахада документа без дамзадеба гасаге без факте эрти пири даакавес. Бралде булебма уканону материалури сарге без мига без мизнит. Отдат хутмет ятасилари схире булебис хути ятасик убури метри вулканурит идис митода без сам сахолик. Албис сагада сахада ангариш пактора би дамзада рис санат солда тормет и атас ас ормутда ати ятасилари миго. Гамутзиеба сакартуло сисли самартлис кодексис орас мияте мухлис пирвали нацилит мимдинаре обсрат. Сажжели сахит оридан отхцламде бадит თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Საქართველოს ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქ ახალციხეში ყალბის საგადასახადო დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით მისი ფაქტობრივი მართვის ქვეშ მყოფი კომპანიის სახელით დაამზადა და გაასაღა 35000 ლარის ღირებულების 5000 მეტრ კუბი ვულკანური წიდის პემზის თითქოს და მიწოდების ამსახველი, ყალბის საგადასახადო ელექტრონული ანგარიშ ფაქტურა და ელექტრონული სასაქონლო ზედნადები. Აჭარის უმაღლეს საბჭოში სოფლის მეურნეობის მინისტრს უსმენენ.